მოგესალმებით ჩემო თბილო მეგობრებო. ეხლა ჩავწერ ამ პატარა მოკლე ვიდეოს. დიდი ხანი არ გამოსულვარ, დაახლოებით ალბათ 4 თვე, თუ მეტი არა. ვიდეოები მაქვს რაღაცები გადაღებული, მაგრამ მამიკოს გარდაცვალების შემდეგ სურვილიც კი არ მქონდა შემოსულიყავი. და ზოგადად იმდენად მტკიოდა, რომ ვამჯობინე საკუთარ თავთან დარჩენილიყავი მარტო და მეტად მომესმინა ჩემი თავისთვის და დეპრესიაში არ ჩავარდნილიყავი. რაღაცნაირად ამ ბოლო დროს ძალიან ბევრმა გამომწერმა მომწერა, ჩემ მოსწავლეებმაც მომწერეს და ჩემს თანამშრომლებმაც კიდევ სულ ხშირად მეუბნებოდნენ იაქტიურე და იაქტიურე და გადავწყვიტე რატომღაც ეხა გამოსულიყავი. სიმართლე გითხრათ, ზოგ შემთხვევაში რო არ გამოვდიოდი, თითქოს და მეტი კარგად ვგრძნობდი თავს და ფიქრობდი, ხო საერთოდ არ დამენებებინა თავი თქო და საერთოდ აღარ გადამეღო არაფერი ვიდეოები. მაგრამ იმდენი, თუნდაც 1000 ადამიანი მელოდებით, ჩემთვის ძალიან ბევრია და ძალიან მადლობელი ვარ თითოეულთაგანის, რომ მელოდებით, იმდენი გამომწერი მელოდება და ჩემ მოსწავლეები, რომ გადავწყვიტე, რომ ისევ მიაქტიურა, მაგრამ როგორც უწინ ვაქტიურობდი, არ ვიცი რამდენად შევძლებ ისე აქტიურობას. რამოდენიმე ვიდეო მაქვს გადაღებული, არ ვიცი როდის ავტვირთავ, მაგრამ რა თქმა უნდა, რო ავტვირთავ, თქვენც ნახავთ. ეხლა ვარ ნორმალურად, ვიდეო ჩაგიწერეთ ცეკვის. არ ვიცი როგორ მოგეწონათ, ძალიან მომეწონა ეს სიმღერა და ჩემებურად დავდგი ცეკვა. არ ვიცი დავტოვებ, არ ვიცი წავშლი, მაგრამ ნახოთ. აი ამდაგვარი ცეკვები მიყვარს და მომავალში, რა ვიცი, თუ შევალ ესეთ ცეკვებში, ნამდვილად ძალიან გამიხარდება და გავიზრდები მაგ კუთხით. სხვა სიახლეები ამ ვიდეოში ეხლა ამ პატარაში არ ვისაუბრებ, მაგრამ ელოდეთ ახალ ვიდეოებს. ძალიან მიყვარხართ და ყველას კოთნით და გეხუტებით. თქვენი საყვარელი ამალიკო.